ზაფხული ახლოვდება და ერთი ძალიან ისეთი საჭირო როტო საკეთდება დღის წესრიგში. მითუმეტეს რომ საკოს იმდენად შეიძლება საუბარიც კი უჭირს. მითუმეტეს რომ როგორც გავიგე მაისის თვეში იყო 109 გამოცხება და ეს გამოცხება მოსახლეობა რეკავდა იმიტომ რომ შეამჩნიეს მათ გარშემო გველი. ჩემი გადასახედით ეს საგანგაშო მაჩვენებელია და თქვენ როგორ ფიქრობთ? სტუმრები წარმოადგენთ ჯერ და შემდეგ ვისაუბროთ რამდენად საგანგაშოა ეს სტატისტიკა ჩვენთვის საგანგაშო მართლაც საგანგაშოა თუ არა? არა რეალურად. კი ბატონო. შოთა ზანდუკელი სააგენტოს მობილური ჯგუფის გველდამჭერი, თეიმურას ფხალაძე ქალაქ თბილისის მერიის ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოს დირექტორი და სოსო კუტუბიძე ექიმი ტოქსიკოლოგი მოგესალმებით. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებით. ახლა კი შეკითხვა, მართლა საგანგაშოა ჩვენ რომ გავიგეთ ეს სტატისტიკა, შეშფოთდეთ. მოდი დავიწყოთ იმით, რომ თბილისის მერიის ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოს ერთ-ერთი ძირითადი ფუნქცია მოსახლეობის დაცვა, საფრთხის მატარებელი ცხოველებისა და ქვეწარმავლებისაგან. ასევე ცხოველების პოპულაციის მართვა და კონტროლი. რაც შეეხება ქვეწარმავლებს, რა თქმა უნდა, სიცხეების მომატებასთან, ტემპერატურის მომატებასთან ერთად მოიმატა. მანამდე, ანუ პირდაპირ კავშირშია ტემპერატურის მატება მათ გამოჩენასთან, ხო? რა თქმა უნდა. და სად არიან მანამდე? მანამდე. რაც შეეხება კითხვას, რაც თქვენი კითხეთ, რომ რამდენად საგანგაშოა ეს მდგომარეობა, ნამდვილად არ არის საგანგაშო, იმიტომ რომ ქვეწარმავლები ყოველთვის იყვნენ. იყვნენ, არიან და იქნებიან, იმიტომ რომ ისინი ბუნებრივად ბინადრობენ ჩვენი ქალაქის გარშემო და არის ადგილები, სადაც ქალაქშიც ბინადრობენ. და დათბება ტემპერატურა მაღლა იწევს, ისინი მოდიან ქალაქში. ამ საკითხთან დაკავშირებითაც ვეტყვი, ზამთარში სად არიან? ზამთარში ისინი ეძლევიან ზამთრის ძილს. ამ პერიოდში ადამიანისთვის ისინი დაუნახავები არიან, რადგან ისინი დამალულები არიან ან მიწის ქვეშ, სოროებში ან ნაპრალებში, კლდის ნაპრალებში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ გველსაც დათვის მსგავსად სამთრის ძილს. გაზაფხულით, როდესაც იმატებს ბუნება, იღვიძებს და იმატებს ტემპერატურა, ისინი გამოდიან და იწყებენ აქტიურ ცხოვრებას. მაგრამ ეს გაზაფხულის პერიოდი არის იმდენად ცხელი არ არის, რომ გველი უფრო ასე ვთქვათ აქტიური გახდეს და უფრო ასე ვთქვათ ადამიანისთვის თვალშისაცემი გახდეს. ამ პერიოდში ის იწყებს ასე ვთქვათ მზადებას გამავლებისთვის და სხვადასხვა ტერიტორიების დაკავებისთვის, ხო, რა თქმა უნდა და აი ამ პერიოდში, აი მაისის თვე, ხა თქვენას თქვით, საგანგაშო მდგომარეობა, მაისის თვეში ეს რა თქმა უნდა უფრო თვალშისაცემი ხდება, რადგან გველი იწყებს აქტიურობას გამავლებისთვის და ასევე უკვე იწყებს ტერიტორიების დაკავებას. ეს პრობლემა ყოველთვის იყო ქალაქში, არა მარტო. ამბობენ, რომ რიცხვი გაიზარდა რეალურად გამოძახება. მე არ გონია ქვეწარმავლების რიცხვი იმდენად გამოძახების ამდენად ხალხს მეტი ინფორმაცია მიეწოდება საზოგადოებას, მოსახლეობას. რომ სამსახურის ფუნქციების შესახებ რო აღნიშნულ მიმართულებით უწევთ დახმარებას მოსახლეობას, რა თქმა უნდა ზარებიც ავტომატურად იმატებს, ხო? მაგრამ ეს აღნიშნავს, რომ შემთხვევები გაიზარდა შარშანდელთან, ან შარშანწინდელთან შედარებით? ამ სტატისტიკა არსებობს. ერთი თვის მონაცემს თუ გადავხედეთ, 129 გამოძახება იყო მარტო მაისის თვეში. 129, მე 109-ს ვამბობ. ასუნულო და ემატა კიდე ორ დღის გამოძახება და 70-მდე ქვეწარმავლები 70-მდე დაიჭირეს. ყველაზე ისეთი საშეში უბნები რა არის, სადაც საიდანაც ყველაზე ხშირია გამოძახებები? მოკლედ თბილისის მთელ ტერიტორიაზე გვაქვს გამოძახებები, მაგრამ რა თქმა უნდა უფრო მეტად პრობლემა დგას. Ну, ამას თუ პრობლემას დაუძახებთ, იმიტომ რომ ეს ერთეული შემთხვევებია, რა თქმა უნდა, იმ ოჯახში ყოველდღე ხო არ შედის, არა, შეიძლება იმან ერთხელ ნახოს და მეორე მთელი ცხოვრება ვეღარ ნახოს. ხო, შეიძლება შემთხვევები, როდესაც ბინაში პოულობენ ქვეწარმავალს. ეს არის პრობლემა ძირითადად გარეუბნების, რომელიც არის კავშირში გარეულ ბუნებასთან. რატომ გარეუბნების? აი ორი დღის წინ ჩვენ მეგობარმა იმას შანიეს ქუჩაზე კეკელიძის თავზე. არა, რა თქმა უნდა, ძირითადი პრობლემა ეს არის მათი გარეუბნების, მაგრამ რა თქმა უნდა, გველები ბინადრობენ ასევე ეს სიტყვაზე ვთქვათ, აი შუა თბილისში მთებია, ხო, აი ვაკეში მაგალითად არის დიდი პარკები, სადაც ისინი ცხოვრობენ, ბინადრობენ. აქედან გამომდინარე ეს პრობლემა ყოველთვის დგას, ასე ვთქვათ. ერთი კითხვა, ის ვინც მაღალ სართულზე ცხოვრობს ამ შემთხვევაში, მე გამიმართლა და გადარჩენილი ვარ. ჩვენ ქონია შემთხვევა. ხო, ჩვენ ქონია შემთხვევა მერვე სართულზე, მე პირადად ყოფილა გამოძახებაზე, სადაც მას ტელევიზორზე იყო გველი მოთავსებული
ადამიანი იყო 1020 წასული. რომელსაც დიდი ჩანთა ჰქონდა იქ წაღებული, ამ პიროვნებამ, ნუ რა თქმა უნდა, ქეზო. ანუ მოიყვანა იმანსაც. კი, ჩავიდა ეს ძველი ჩანთაში და შემდეგ უკვე სახში ამოძრა. ესეთ შემთხვევები არის, თორე ეს კიბეებით ავიდეს და მე ატიანდეს. ეს შარშან მაგალითად ბელეშზე ხო გიუზოზე შეიძლება გიუზოზე. ხო, აი ხო ძალიან მნიშვნელოვან თემაზე დაიწყეთ საუბარი. ეს გამოძახებებს რაც შეეხება, აქ შხამიან გულზე არ გვაქვს ხომ საუბარი, არც ერთი მათგანი არ აღწევს. საბედნიეროდ რაც წლევანდელი სტატისტიკით, ნუ არ შხამიან გული დაფიქსირებული არ არის საბედნიეროდ, მაგრამ გამურცხული არაფერია. თუ შარშანდელ ეს გადავხედავთ შარშენდელ მონაცემებს, რამოდენიმეჯერ დაფიქსირდა თბილისში შხამიანი გველი, გიურზა, ხო? კი, მე როგორც ვთქვი. თბილისში ძირითადად, როდესაც შხამიან გველზე ხდება გამოძახება, უფრო ზოგადად ჩვენ ვამტკიცებთ, რომ შხამიანი გველია პიროვნება, ვინც იძახებს, არ იცის ძირითადად თუ რა გველთან აქვს კავშირი, არის გიურზა. ეს შემთხვევები არის შემთხვევითი ძირითადად, ანუ ტრანსპორტის მეშვეობით შემოდის ქალაქში. ოპერასთან იყო შარშანი. ოპერასთან იყო ბელიაშვილის ქუჩაზე. ხო, ბელიაშვილის ქუჩაზე გქონდა ესეთი შემთხვევა და პეკინის ქუჩაზე იყო შარშანც. ეს არის შემთხვევითი, როდესაც ადამიანი გადის ის ავტომობილით, ისეთ ასე ვთქვათ რეგიონში, სადაც ეს გველი ბინადრობს, ხანდახან ხდება ისე შეძრება მაგალითად რომელიმე ნაწილში და უკვე, ხო რა თქმა უნდა, მექანიკური შემოყვანა ხდება. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, როგორ უნდა მოვიქცეთ? თუ დავინახავთ მაგალითად ოთახში გამოვდივარ, მინდა ტელევიზორი ჩავთო და დავინახავ რომ ანუ ეს მოვიდოთ აქტიურ ღონისძიებებში, თავი შეიკავოთ და დარეკოთ 112. გამოვდივარ ოთახიდან, ოთახს კეტავ, რო არ გაიპაროს ხერხს და ვრეკავ 112. ყველა შემთხვევაში თავი უნდა შეიკავოს. თვითნებურად გველის ქვეწარმის დაჭერისაგან დარეკეთ 112-ზე. მონიტორინგის სააგენტო შესამის მობილური ჯგუფი ოპერატიულად გამოცხადდება მისამართზე და მაქსიმალურად დახმარებას აღმოჩენს. ნებისმიერ პრობლემატურ საკითხს გადაწყვეტაში. თუმცა თუ არის ბუნებრივია პრობლემა, ასევე ვისაუბროთ რა ხდება გველის ნაკბენის დროს და როგორ უნდა მოვიქცეთ ჩვენ დამაყურებელს, რომ ვიქცეთ კონკრეტული რჩევები, ვიდრე და ვიბატონ 3 წელიწადის. დიახ, თვითონ ქვეწარმავალი საქართველოს არ არის ისეთი ქვეწარმავალი, რომელიც თავს ესხმოდეს. ანუ აგრესიულები არიან. აგრესიულები არ არიან, თუმცა იმ შემთხვევაში არიან აგრესიულები, როდესაც გამრავლების პერიოდში ხდება მათი გაღიზიანება. ანუ ეხა სწორედ ის ფაზაა, როგორც აღნიშნეთ, ხო? მაგრამ სასურველია ჩვენ თუ კი ძალიან ხშირი შემთხვევები, რაც კი კლინიკაში ხდება, ეს არის როდესაც თვითნებურად ხდება მისი დაჭერა, გაღიზიანება და ასე. და ამ დროს ხდება ხოლმე ამ დროს ხდება დაგესვლა, თუ მას თავდაცვითი უნარი აქვს. დიახ. ხშირ შემთხვევებში, რა თქმა უნდა, ეს განსაკუთრებით გიურზას ეხება, ეს არის ქვემო ქართლის რეგიონი, კახეთის რეგიონი, როდესაც დაუშვათ სასოფლო სამეურნეო მუშაობის დროს სრულიად შემთხვევით ხდება ისე მაგათზე გაღიზიანება ან თავდასხმა და ასე შემდგომ. რა უნდა გავაკეთოთ? პირველ რიგში ის უნდა გავაკეთოთ, რომ თვითკურნალობას დავანებოთ თავი. იმიტომ რომ სამწუხაროდ ძალიან ხშირ შემთხვევაში ჩვენთან შემოსული ავადმყოფები, ეს არის დაწყებული თვითმკურნალობა, არასწორი მკურნალობა და შემდგომ გართულებები. რა შეეხება თვითონ ჩვენს მობილიზაციას, ჩვენ მობილიზებული არის მთელი რეგიონები, სადაც შესაძლებელია ყველაზე შხამიანი ქვეწარმავალი, რაც არის ეს არის გიურზა, ყველა საშიში ზონა, ყველა რაიონი საავადმყოფო უზრუნველყოფილია. უზრუნველყოფილია ყველანაირი შრატით, რაც საჭირო არის, ოღონდ ალბათ ჩემი თქვა უნდა იქნება, რომ ყველა შემთხვევაში მიმართონ ექიმს, იმიტომ რომ არის ქვეწარმავლების ჯგუფი, რომელიც ახლა ალბათ არ მოსახლეობამაც არის ეს გაარჩიოს, რომელი ქვეწარმავალია. არის რომელსაც ჭირდება იგივე გიურზა შემთხვევაში შრატის გაკეთება. თუმცა სასიცოცხლოდ საშიში თუ ექიმს მიმართავთ, არ არის? არ არის სასიცოცხლოდ საშიში, დროულად იქნება მიმართული. ხშირია შემთხვევები, როდესაც დავუშვათ სანადიროთ ან სათევზაოდ დადიან და ცდილობენ შრატის იქ სარეზერვო წაღებას, არ არის ეს აუცილებელი პირობა, იმიტომ რომ თვით შრატიც კი გარკვეული მომზადების შემდგომ უნდა გაკეთდეს. ამ შემთხვევაში თუ დავუშვათ მოხდა ესეთი შემთხვევა, სასურველი ავადმყოფი იყოს ჰორიზონტალურ მდგომარეობაში, დაიტვირთოს სითხით, შესაძლებელია წაიღოს ჩვეულებრივი ტკივილდამაყუჩებელი საშუალებები, იგივე კორტიკოსტეროიდები და შემდგომ კიდარხილ გეუბნები. საქართველოში არ არის რეგიონი, რომელიც არ იყოს მზად ასეთი ავადმყოფის მისაღებად. ამიტომ ყველა შემთხვევაში სრული ზამთყოფნა არის შარშან დაავადებათა კონტროლის ეროვნულმა ცენტრმა შეიძინა. იმაზე ბევრად მეტი
შრატი კი მარაგი არის განუსაზღვრელი ასე რომ შეზღუდვა არანაირი არ არის და ყველა შემთხვევაში ეს ქვეწარმავალი იქნება მწერი იქნება თუ ასე შემდგომ ყველაზე სასურველია მიმართონ სამედიცინო დაწესებულებას იმიტომ რომ არის ხო ვიდეოს უყურებთ ადევნებთ თან თალყურს უყურებთ რა მშვიდად არიან ადამიანები როდესაც გველი მათ კბენს ეს არის განათლების თემა როდესაც შენ იცი თუ რა გველთან გაქვს კავშირი თუ როგორ დაიცი რომ არ არის თქვა სამშვიდად შხამიანი და მისი ნაკმენი უთხრათ როგორ გაარჩიო შხამიანი და ხო ეს საინტერესო ხვარცებს რაღაც გარეგნული განმასხვავები იგიშნები რითიც შეიძლება საქართველოსში გავრცელებული შხამიანი გველები ესენი არიან გველგესლები გიურზაც გველგესლის ოჯახიდან არის აღმოსავლური გველგესლა ქვია ჩვენი შხამიანი გველები ანუ გველგესლები განსხვავდებიან მისი ფორმით სხვა გველებისაგან მათი ტანი არის ძალიან მსხვილი სხვა გველებთან შედარებით ხო აი დაახლოებით 60 სანტიმეტრის სხვა გველი 1-3-4 ჯერ უფრო წვრილია ვიდრე გიურზა ან ნებისმიერი სხვა გველგესლა ნუ კონკრეტულად ყველაზე საშიშზე ყველაზე ძლიერი შხამის მქონეზე საქართველოში გიურზაზე ვილაპარაკობთ მისი ტანი არის ძალიან სქელი შემდეგ არის თლიანად სქელი ტანი აქვს უცბად ბოლოვდება ამხელა კუდით, ძალიან მოკლე კუდით, ანუ ჩვეულებრივ გველს ხო ნენელა უწრილდება და გრძელი კუდი აქვს, გიურზას და სხვა გველგესლებს უცბად მოკლე კუდი აქვს. შემდეგ თავის მხარეზე რომ გადავდივართ. შემდეგ ეს სქელი ტანი უცბად ვიწროვდება, ძალიან წვრილი ისერი აქვს და დიდი მასიური თავი, მაღალი მასიური განიერი თავი. სამკუთხედით ხო? ხო. ამ ისი თავი და ფორმა არის კონკრეტულად შხამის წარმოქმნისათვის შექმნილი. მისი უკანა ასე ვთქვათ ყბების ზედამხარე, სადაც არის პარკუჭები შხამის გამოსამუშავებელი არის დიდი ზომის. აქედან გამომდინარე ამ გველს აქვს დიდი რაოდენობით შხამი, ანუ მისი სიძლიერე ამით არის კიდევ ერთხელ უფრო აღნიშნა უფრო ძლიერე ვიდრე სხვა გველი. ერთ-ერთი მისი სიძლიერე მისი შხამის რაოდენობაზეც არის დამოკიდებული. ფერი არის გიურზას ფერი მერყეობს. ანუ ერთი ფერი არა აქვს, არის გაჭერდი. ღია ყავისფერი არის, მუქი ყავისფერი არის, თითქმის შავი. ოღონდ ყოველას რა თქმა უნდა იეროგლიფები აქვს მაინც ერთობა კი. ანუ სულ ერთი ფერი არის. თუმცა აი ამ დაკვირვებას ჯობია რომ მოვშორდეთ, როდესაც დავინახოთ დისტანცია და ნაკმენის განსხვავებაც არის შხამი და შხამიანი გველის ნაკმენი არის 2 წალი გამოკვეთილი წერტილი 2 სისხლის წვეთით და ნუ ცოტა წრილ-წრილი შეიძლება ის არც გამოჩნდეს წრილ-წრილი ნაკმენები, მაგრამ ძირითადად არის 2 ნაკმენი. ეს უკვე ისეთია თვალსაჩინო. ამიტომ არიან ტოქსიკოლოგები, ვინც არ იცის, ნუ ეხა მე ამას ვარჩევ. შეიძლება შეეშალოს სიტყვაზე იყოს ფალანგის ნაკმენი თუნდაც კი ან იმიტომ 2 წერტილი ფალანგის ნაკმენის დროსაც არის, იგივე არის მორიელის ნაკვენის დროს ანუ ხშირია შეფასება რომ კი შეიძლება ეცე რა ძალიან ხშირად ხშირად ვამბობთ რომ 2 წერტილი უნდა იყოს არ არის აუცილებელი ხშირ შემთხვევაში 2 წერტილი იყოს მითუმეტეს გიურზას ნაკვენის დროს იმიტომ რომ ძალიან ჩქარა ვითარდება სიშაქცეები ძალიან რთული გასარჩევია გრამდენი და ნეკროზიკანის იმიტომ ძალიან რთული გასარჩევია გრამდენი კბილი იყო როგორი იყო და ასე შემდეგ შხამიანი არ უკვინა ადამიანს წერტილები საერთოდ არ ექნება ხო კი მაგრამ ერთი რამაზე უნდა შევთანხმდეთ რომ ყველა ქვეწარმავალს მიუხედავად იმისა ის უნდა გავყოთ ესე ძლიერ შხამიანი და ნაკლებად შხამიანი იმიტომ ყველას თავისი შხამი გააჩნია აი ორგანიზმზეა დამოკიდებული შედარება რომ გავაკეთოთ ყოყო ყველას კბენს როგორც ზოგს აქვს რეაქცია ზოგს არ აქვს ასე რომ ეს ადამიანის ორგანიზმის სენსიბილიზაციაზეა დამოკიდებული მაგრამ ამ შემთხვევაში უყურადღებოდ დატოვება ერთ შემთხვევაში არ შეიძლება დაუდევრად ნუ მოიქცევით დაუდევრად და აუცილებლად ექიმებს უნდა მიმართოთ ფიქნებურად არ გავარკვიოთ ხშირია შემთხვევები ბოდიშ მოგეცეთ ხშირია შემთხვევები როცა თვით მკურნალობით უფრო ცუც აკეთებენ ვიდრე დაუშვათ მას ჭირდება იმ შემთხვევაში ამიტომ მიდერთ ეკიმთან აუცილებლად ამ საკითხთან დაკავშირებით კიდევ მეც დავამატებდი თბილისის ტერიტორიაზე მოგეხსენებათ წეგანაც ვისაუბრეთ მოგეხსენებათ შხამიანი გველებიდან მხოლოდ ხდება იშვიათად რა თქმა უნდა ის ან მექანიკურად ან არის რაიონი სადაც არიან გიურზა და კოჯრის მიმდებარე ქოროღლის ციხის მიმდებარე მის უკან მდებარე ფერძე კლდის ნაშალ ადგილებში არის ხილქოსანი გველგესლა
დანარჩენი შხამიანი გველები ჩვენს ტერიტორიაზე არ ბინადრობენ ათბილისთან ახლოს. აქედან გამომდინარე ხდება, ასევე ხდება, რა თქმა უნდა, სხვა გველების მიერ დაკმენა ათბილისის ტერიტორიაზე, იმიტომ რომ არის აგრესიული ქვეწარმავლები არიან, რომლებიც სიტყვაზე თუ გასაქცევი არ აქვს, თუ ადამიანის ცდილობს მის დაჭერას, თუ რაღაც მექანიკური დაზიანება უნდა ამ ქვეწარმავლის, ის გადადის შეტევაზე და ახდენს დაკვენას. ესეთია წითელ მუცელა მცურავი, მაგალითად, ძალიან დიდი ზომის არის, წითელი ფერის არის, ძალიან აგრესიულია, შემტევია და შეიძლება 20 აჯიგი ხამით. არა, შხამიანი, შხამი არცერთ გველს არ აქვს გარდა გიურზის და რამდენიმე გველგესლის სახეობას, რომელიც ბინადრობს საქართველოში. ერთადერთი არიან გველგესა გიურზა, ცხვირქოსანი გველგესლა, ველის გველგესლების ხუთი სახეობა და კავკასიური გველგესლა. დანარჩენი გველი თქვენ ვერ გაართ. დანარჩენი გველი, ამიტომ რომელიც ძალიან იშვიათად ხდება, რომ პანიკის ამბიდან ნამდვილად არ აქვს მოსახლეობა. რომლებიც ბინადრობენ დანარჩენი გველები, არც ერთი არ არის შხამიანი. ერთადერთი უნდა უფრთხილდეთ ნაკმენს ნაირფერი მცურავის. ეს არ არის შხამიანი გველი, ეს არის მცურავების ოჯახის წარმომადგენელი, მაგრამ იშვიათად, ყოველთვის არა. იშვიათად აქვს ამ გველს ნერწყვი, ტოქსიკური ნერწყვი, რომელიც იწვევს, ხშირ შემთხვევაში არა, მაგრამ არის შემთხვევები, როდესაც იწვევს ალერგიულ შოკს, რაღაც ალერგიულ რეაქციებს. აქედან გამომდინარე, აი დავით ახმება ტოქსიკოლოგს, უმჯობესია მაინც, როდესაც ესეთი რაღაც ხდება გველის მიერ დაკმენა, ხო? რა თქმა უნდა, სპეციალისტის მართონ და მაინც დადგინდეს რა გველზე აქვს საუბარი და აქედან გამომდინარე ჩატარდეს შესაფერისი პროცედურა. სკოლებში ექსკურსიების პერიოდი. ხშირად ნახავთ თუნდაც დავით გარეჯი, როგორც გავიგე, რომ არის შემთხვევა, როდესაც გველი დაინახეს ბავშვებმა და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში შეიძლება ვურჩიო ჩვენს ტელემაყურებელს, რა უნდა ქონდეს თან ბავშვს, როდესაც მოსწავლეს, როდესაც ვურჩიობთ ექსკურსიაზე? ნუ ამ შემთხვევაში ისეთ რა, იქ სადაც საექსკურსიო ადგილებია, კიდე ერთხელ გეუბნებით ქვეყნ მავლები გაურბის ადამიანს. ხო, ის არასდროს არ ესხმის თავს და ალბათ ეს ბავშვები არ უნდა გადავიდნენ იმ ადგილზე, სადაც დაუშვათ არავინ არ ყოფილა დროს და ასე შემდეგ. ეს პირველი და რაც შეეხება მე წაგანაც ვთქვი და გავიმეორებ, რა უცლებელი ამ შემთხვევაში ეს წაიყონ სტეროიდები, რომელიც ადვილად შეიძლება გაგაცხდეს, წაიყონ ტკივილდამაყუჩებელი და სითხეები. რომ და აუცილებლად დაკვენის შემთხვევაში უნდა მიიღოს ჰორიზონტალური მდგომარეობა, ჩვენ ეს გვჭირდება იმისათვის, რომ შოკი არ განვითარდეს, ხოლო ყველა სხვა შემთხვევაში ტრანსპორტირება, აი იგივე ყველაზე ძლიერი შხამიანი გველი რაც არის გიურზა. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს დრო 8-9 საათი, რომ შემდგომ გაკეთდეს შრატი. აქ არავითარი ესეთი კატასტროფა არ მოხდება. ანუ დრო გვაქვს. დრო გვაქვს ყველა შემთხვევაში, ასე რომ ახლა იგივე დავით გარეჯიდან თბილისამდე თუ არა საგარეჯომდე არ არის დიდი. მე ვიცი რომ გველს როგორც ვიცი არ ვიცი შეიძლება ვწდები, გველს ეშენია ხმაური, შესაბამისად ეს ფეხის ბაკონით უნდა იყოს. ამიტომაც ბრძანებთ ალბათ. მაგასთან დაკავშირებით. თუ ეს ისე. მაგასთან დაკავშირებით გეტყვით. კიდევ ერთი მითი შესახებ მინდა გითხოთ მერე. გველს მე არ აქვს. გველს ყურის აპარატი არ გააჩნია, რის გამოც ყვირილი რაღაც ხმაური მას არ ესმის და ვიბრაციას გრძნობს, ოღონდ ისეც არა, ხა ჯანჯველო რო გაირბენს ან რაღაც შუმათ რო გავივლით, ამას ვერ გაიგებს, რა თქმა უნდა. არის აი ხო ერთადერთი ქვეწარმავალი, უბრალოდ ხო ქვეწარმავალი, რომელიც გავს გველს, ეს არის გველხოკერა, სინამდვილეში არის ხვლიკი, ძალიან დიდი ზომების აღწევს. ძირითადი გამოძახებები, ანუ 60% ამ გველ ამ ხვლიკზე მოდის, რომელიც დიდი ზომის არის, ხო, მსხვილია და გონიათ ხშირ შემთხვევაში რომ ეს არის გველი, მაგრამ არის ხვლიკი რეალურად და მას აქვს მხოლოდ ყურები განვითარებული, რადგან ყველა ხვლიკს ყური აქვს და მას ეშინია ნამდვილად ხმაურის რაღაცა მსმენა. გოგირდის დაწვა აგარაკებზე და სოფლებში გამიგია, ესეთი აქტუალური იყო გოგირდის დაწვა და ცეცხლით ესე გველების განდევნა და დაფრთხობა, ესეც მითია. გოგირდის გამოყენება აი ესეთ დაწვის მეთოდი, დაწვის გზით არის უაზრობა, რადგან უშები ხო? მოუწრო ყველა დახურულ სივრცეში, რა თქმა უნდა, ის იმოქმედებს, როდესაც ამ დახურულ სივრცეს გავჭვალტავთ, ასე ვთქვა, ამ სუნით, მაგრამ გარეთ როდესაც გოგირს ვართებთ, ხო, ეს ბოლიზევით მიდის და ქვემოთ საერთოდ ამ მისის სუნი და მისის არსებობა თუ ნიავია და უცხოდანი გაბლებს, გარეთ მისი დაწვას არანაირი ეფექტი არ აქვს. ანუ ასეთი მექანიზმი რომ ახლოს არ მოუშვა, ეს ზინებს წავენ, რაღაცებს წავენ, არის შეიძლება ძალიან მცირე ხნიარი ის
Reklamis dro, ჩვენს ეთერში დაუბრუნდებით რამდენიმე წუთში და ჩვენი სტუდია უკვე სახელოსნოდ გადაიქცევა, ასე რომ დაგველოდეთ.